ძირითადი შემთხვევებია ყოფილა, აბა ყოფების მომარტიანობა ყოფილა, შვიდად ჩაიერა ყველაფერი. მითი ჯარში მხოლოდ მამაკაცები მიდიან, დიდი ხანია დაიმსხვრა. 2008 წლის რუსეთ საქართველოს აგვისტოს ომის მონაწილე მაიორი მერი შავროვა 17 წელია შეარაღებულ ძალებში მსახურობს. ექიმი მაიორი დღეს უკვე ავღანეთში საერთაშორისო მისიაში მონაწილე ქართველ ჯარისკაცებს უწევს სამედიცინო დახმარებას. სიძნელეები არის რა თქმა უნდა, მაგრამ ჯარში 17 წელია რო ვარ, ანუ ეს არ არის სიახლე ჩემთვის და არ არის პირველი მისია. ამიტომ ის სიძნელეებსაც ეჩვევა ადამიანი, როცა ის ყოველდღიურია. ერთი შვილის დედა და ორი შვილი შვილის ბებია დედის დღეს მისი ოჯახისგან მოშორებით ქართველ ჯარისკაცებს ზრუნვა შეატარებს. მერი შავროვა ამბობს, რომ ქართველმა სამხედროებმა ავღანეთში დიდი გამოცდილება მიიღეს და ისინი დღეს უფრო გამბედავები არიან. შეცვლილები არიან ნამდვილად, ის უფრო ასე მგონია გამბედავები არიან, უფრო გადაწყვეტის უნარი აქვთ, უფრო მეტი მოშკაცურებიც ალბათ უფრო. კიდევ ერთი ქართველი ქალი, რომელიც ავღანეთში იმყოფება, მასტერ სერჟანტი ელისო მაისურაძეა. ელისო საერთაშორისო მისიებში 2006 წლიდან მონაწილეობს. ის ამბობს, რომ ოჯახისგან მოშორებით ყოფნა რთულია. ჩემთვის მოხდა მისია არის, ნამდვილად რთული არის. იყო ოჯახიდან მოშორებული, სადღაც საკუთარი ქვეყნიდან გადახვეწილი, მაგრამ ყველანი სამხედროები ვართ და ვასრულებ ჩვენს მისიას, ვართ აქ. ვასრულებ ჩვენს მოვალეობას. მაქსიმალურად ვუდგავართ ერთმანეთს გვერდში. სუსტის ქესის ძლიერ მხარეებზე საუბრობს მაიორი თორნიკე ასათიანი. 31 ბატალიონის შტაბის უფროსი ამბობს, რომ მერი შავროვას მდიდარი სამხედრო გამოცდილება აქვს. ქალბატონ შავროვა წარმოადგენს სამაგალითო ქალ სამხედრო მოსამსახურეს, რომელიც ყოველგვარი ზედმეტი პირობების გარეშე მაღალ ხარისხზე და მაღალ დონეზე, როგორც მეომარი, ასრულებს თავის დავალებას აი მძიმე მისიაში, რომელიც ავღანეთის რესპუბლიკაში აგესია ქართულ ძალებს. ავღანეთის მისიაში სულ სამი ქართველი ქალი მონაწილეობს. მათ ერთადერთი მიზანი ამოძრავებთ, მისიამ წარმატებით ჩაიაროს და სამშობლოში მშვიდობით დაბრუნდნენ.